წარმოიდგინე, რომ ხარ 24 წლის. წამოხვედი ერთადერთი 400 ლარიანი სამსახურიდან. გარისკე და ბიზნესით დაკავდი. აცნობიერებ, რომ შემდგომი სამი თვე შემოსავალი არ გექნება. ამავდროულად გადასახდელი გაქვს ყოველთვიური სესხი. გყავს შეყვარებული, რომელსაც შენზე იმედები აქვს დამყარებული. მუშაობ დილის 6-დან საღამოს 11 საათამდე ყოველ დღე სამი თვის განმავლობაში შედეგის გარეშე. და ოთხი თვის უშედეგო მუშაობის შემდეგ ერთ დღეს უცბად გიჩნდება ხუთი კლიენტი. ანგარიში 20 ლარიდან ადის 700 ლარზე. ცხოვრება კი სამუდამოდ გეცვლება. იმიტომ რომ აცნობიერებ, თუ უკვე ერთხელ შეძელი გაყიდვა, შეგიძლია ცხოვრებაში აღარასდროს გყავდეს უფროსი. თუ იცი გაყიდვა და ადამიანის დარწმუნება, ცხოვრებაში თავად შეგიძლია განაგო გრაფიკი. თუ იცი პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე, შენ თავად საზღვრავ რა მოქმედება უნდა გააკეთო და შესაბამისად რა შედეგი უნდა მიიღო. გავგზავნე ეს ვიდეო შენს მეგობარს, რომელიც ვერ წყვეტს სტაბილური სამსახურიდან წამოსვლას. იქნებ დაეხმაროს.